მე-19 საუკუნის 80-იან წლებში ლონდონის მახლობლად ცხოვრობდა ვორდროპების დიდი ოჯახი. უფროსი შვილი ოლივერი თავიდანვე პრივილეგირებული იყო. ოქსფორდშიც ისწავლა და დიდი დიპლომატიური კარიერის გზასაც დაადგა და ბოლოს ბედმა საქართველოში გადმოაგდო. ძმის პრივილეგიები არ ჰქონია ინგლისში დარჩენილ ოლივერის დას, მარჯორის. Arts umaglesi ganatleba miugia. Rogorc tavis tserilebshi tsers, mashin rotsa Oliveri sakartveloshi dajiritobda, misi mtavari kartoba dedastan ertat ezos erti bolodan meore bolomde seirnoba iqo. Da es mkholod imitom rom is khalia. Magra Marjoris hkonda erti saidumlo, romelsats zmis garda aravis umkhelda da romelits misi tsodebis khalistvis uherkhu sakmianobadats ki itvleboda. Ეს საიდუმლო იყო ქართული სწავლა ერთი მთავარი მიზნისთვის ვეფხისტყაოსნის ორიგინალში სრულყოფილად წასაკითხად და შემდგომ მის სათარგმნად. მარჯორის ყოველდღე საგულდაგულოდ შეჰქონდა ახალი ქართული სიტყვა თავის ლექსიკონში. ოლივერსაც საიდუმლოდ წერდა, რომ ნამდვილი ქართულის ლექსიკონი გამოეგზავნა, ოღონდ ისე, რომ დედას არ გაეგო. Მალე მარჯორი მისე ისწავლა ქართული ენა, რომ ერთ დღესაც ილია ჭავჭავაძეს სრულყოფილი ქართულით მისწერა, მისი განდეგილის ინგლისურად გამოცემის თხოვნით. ილიამ წერილის მიღებისთანავე მთელს ქვეყანას მოსდო მარჯორის, როგორც ევროპის მეორე ბოლოში ქართულად მოსაუბრე მისტიური ქალის ამბავი, რომელსაც თურმე ვეფხისტყაოსნის ინგლისურად თარგმნაც განუზრახავს. ისე რომ ჯერ ნამყოფიც არ იყო საქართველოში, მარჯორი აღმოჩნდა ქართული ეროვნული, მასთან ერთად ფემინისტური მოძრაობის ეპიცენტრში. Masse saubrobnen, როცა კამათობდნენ ქართული ენის მნიშვნელობაზე, ქალების განათლების უფლებაზე. Საქართველოს ადგილზე ევროპაში, მარჯორის არქივში ნახავთ დეტალურ მინაწერებს ვეფხისტყაოსნის ქართულ ასლზე. Ამა თუ იმ სიტყვის ზუსტი მნიშვნელობის დასადგენად, საქართველოში გამოგზავნილ ათობით წერილსა და მათზე პასუხებს. შეხვდებით საგულდაგულოდ ხაზგასმულს, ლეკვილომისა სწორია ძუ იყოს თუნდა ხვადია. როდესაც თბილისში ჩამოვიდა, აქაც ის დაინახა, რისი იმედიც ჰქონდა. აღფრთოვანებული წერს, რომ საქართველოში ცხოვრობენ აქტიური ქალები, ჟურნალისტები, გამომცემლები, რომლებიც სრულფასოვნად არიან ჩართული ქვეყნის საზოგადო ცხოვრებაში. Ამათობენ, შრომობენ და ცდილობენ არ ჩამორჩენ კაცებს. მარჯორის ეს პერსპექტივა შეიძლება ნაივურია, მაგრამ ის უკვე რუსთაველის ლინზით ხედავდა საქართველოს და სხვანაირად აღარ შეეძლო. 1909 წელს მარჯორი სრულიად ახალგაზრდა გარდაიცვალა. მისი ვეფხისტყაოსანი ოლივერმა გამოსცა. საბოლოო ჯამში, როგორც მარჯორიმ გაითავისუფლა თავი ვეფხისტყაოსნის საშუალებით, ისე ირიბად, მაგრამ საქართველოს გათავისუფლებასაც დაუდო საფუძველი. ჯერ ილიას მეშვეობით, შემდეგ საქართველოს დამოუკიდებლობის აღიარებით.